სოციალური ქსელების არსებობა ძირფესვიანად შეცვალა ჩვენი ყოველდღიური ყოფა. Თუ წინა საუკუნეში ადამიანები ზეპირმეტყველებით, პოსტით ან ცნობის ფურცლით უკავშირდებოდნენ ერთმანეთს, დღეს ეს ყველაფერი Facebook Messenger-ის, Facebook-ის, WhatsApp-ის, Viber-ის, Telegram-ის და სხვა საშუალებებითაა შესაძლებელი. სოციალური ქსელების არსებობას თავისი დადებითი თუ უარყოფითი მხარეები აქვს, რომლებიც ქმნის საერთო ჯაჭვს საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებაში. ჩემთვის როგორც სტუდენტისთვის ინტერნეტი არის ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი. ვერ ვიტყოდ რომ სოციალურ ქსელში აქტიური პერსონა ვარ, თუმცა ყოველდღიურად ინფორმაციის მოძიება, გაცვლა, გამოცვლა და მოკლედ მრავალი სახის ინფორმაციას ვიღებ ინტერნეტიდან, შესაბამისად ის ყოველდღიურად მჭირდება. დიდი ხანია რაც სოციალური ქსელის მომხმარებელი ვარ და ფიქრობ რომ იმ დოზით არის სოციალური ქსელი ჩემს ცხოვრებაში, როგორც ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ყველა ადამიანი დღეს ასე თუ ისე დამოკიდებულები ვართ მასზე. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი დოზით მიწევს ინტერნეტში ყოფნა, ინფორმაციის მოძიება, უნივერსიტეტიდან უამრავი სასწავლო მასალა და ასე შემდეგ, უამრავ პრობლემას მიქმნის ეს, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი კარგი ინფორმაციის მიღება შეგიძლია ინტერნეტიდან, ასევე ძალიან ბევრ პრობლემას ქმნის, აი პირობითად ჯანმრთელობის მხრივ, ხედველობის, ხერხემლის, ან უამრავი პრობლემაა, რასაც რეალურად იწვევს. ბავშვები და მოზარდები სოციალური ქსელის აქტიური მომხმარებლები არიან. ბავშვთა ფსიქოლოგის ნინო მჭედლიძის აზრით, პანდემიის პერიოდმა მოზარდები გადაიყვანა დისტანციურ სწავლებაზე, მაგრამ მეორეს მხრივ მნიშვნელოვანია მშობლებმა გაითვალისწინონ, თუ როგორ მოიხმარენ სოციალურ ქსელებს ბავშვები. რო სოციალური ქსელი აუცილებლობას წარმოადგენს არა მარტო მოზარდებისთვის და მოზრდილებისთვის, არამედ თითოეული ადამიანისთვის. მოგეხსენებათ, რომ ამ COVID ინფექციასთან დაკავშირებით მოზარდებიც უკვე გადართული არიან სოციალურ მომსახურებაზე, იმიტომ რომ საგაკვეთილო პროგრამა ძირითადად სოციქსელის საშუალებით ხორციელდება, მაგრამ ამასთანავე აუცილებელია რომ გავითვალისწინოთ როგორ იხმარენ ბავშვები სოციალურ ქსელს. ხშირად მოგმართავენ მშობლები ჩვენ როგორც ბავშვთა განყოფილებას, მოგმართავენ მშობლები რომ ბავშვები გახდნენ უკვე სოციალურ ქსელზე დამოკიდებულები. ჩემი თხოვნა იქნება რომ მიმართო თითოეულ მშობელს, რომ ბავშვი როდესაც აიღებს თუნდაც მობილურ ტელეფონს, თუნდაც ინტერნეტით აი ლეპტოპის საშუალებით მოიხმარს თქვათ სოციალურ ქსელს, აკონტროლოს მშობელმა რას მოიხმარს, რას ნახულობს ბავშვი. ძირითადად ხდებიან სოციალურ დამოკიდებულები, ნახულობენ ისეთ მультფილმებს რომელთა ყურებაც არ შეიძლება და ბავშვს ეკრძალება. ჩემი თხოვნა იქნება გადავიყვანოთ ბავშვები, როდესაც უკვე დაამთავრებენ მეცადინეობას ინტერნეტის საშუალებით, შემდეგ აი რამდენიმე წუთი დაუთმოთ იმას, რომ ითამაშონ ბავშვებმა თანატოლებთან ერთად, გავიდნენ სუფთა ჰაერზე, გაისევნონ და ყველაზე მთავარი რაც არის, რითქმაც მე მინდა, რომ თუნდაც 5 წუთი წიგნის კითხვა კლას გარეშე ლიტერატურაზე მაქვს საუბარი, კვეთრად ანვითარებს ტვინის უჯრედებს. ფსიქოლოგის აზრით ხშირად ბავშვები მშობლებისაგან იღებენ ქცევით მაგალითს. ხშირ შემთხვევაში, როდესაც ბავშვი უყურებს, რომ მთელი დღე მშობელს ტელეფონი უკჭირავს ხელში და ინტერნეტ დამოკიდებული არის, ბავშვს გონია, რომ ის აუცილებელია მისთვის და ძალიან კარგი არის. ესეც იწვევს ამას, რა თქმა უნდა. ფსიქოლოგები ამბობენ, რომ სოციალური ქსელების მომხმარების დროს აუცილებელია დავიცვათ ზომიერება და დავაბალანსოთ ვირტუალური და რეალური სამყარო.